უფრო მეტიც. ყველაზე ანტისემიტურ საბჭოთა დოკუმენტური ფილმი. სათაური ციონისტთა ხრიკები ცეკას დაკვეთით გადაიღეს, მაგრამ საბჭოთა ტელევიზიით არ უჩვენებიათ. ბოლო მომენტში გადაიფიქრეს. ან იმიტომ, რომ მთელი ეს რიტორიკა ძალიან გავდა ფაშიზმს და უბრალოდ შეეშინდა საბჭოთა კავშირში დარჩენილი ებრაელების და არამარტო ებრაელების, ან იმიტომ, რომ საბჭოთა კავშირში არ უნდა სწოდნოდათ, რომ ვიღაცეებს აქედან მართლა უნდათ გამგზავრება. რომ მოღალატეთა რიცხვი ნელ-ნელა ამ ქვეყანაში სულ უფრო და უფრო იზრდება. Изо дня в день происходит растление умов, подмена подлинных духовных ценностей дешевыми подделками. Человеколюбие подменяется слащавостью, мужество – жестокостью, любовь – эротикой. Ни одно произведение, не устраивающее сионистов, по сути дела, не может проникнуть на экраны кинотеатров, на сцену, в журналы. В книгах, учебниках, телепередачах внушается презрение к национальной истории и культуре народов. Прививается всеразъедающий скептицизм, космополитические идеи. Ведь народы, лишенные моральных устоев и подлинной духовности, отравленные проповедью мелкого стяжательства, легче поддаются чужому влиянию. Таковы методы империалистов и сионистов. აი ეს კაციც ერთ-ერთი იმათაგანია, ვისაც აქ კომუნისტებმა მოღალატე უწოდეს. გუჯი ამაშუკელი ბათუმში დაიბადა. თბილისის სამხატვრო აკადემია დაამთავრა. მერე მოსკოვში მუშაობდა. 1979 წელს ფრანგი ქალი შეირთო ცოლად. 5 წლის განმავლობაში საფრანგეთში არ უშობდა. ბოლოს საქმეში საფრანგეთის პრეზიდენტი ჟორჟ პომპიდუ ჩაერია. დღესაც კარგად ახსოვს, როგორ მოხდა ყველაფერი. მთავარი მიზანი ჩემი შემოსვლის იყო ის, რომ ესე იგი ოჯახური პირობების გამო ჩემი მეუღლე ფრანგია და ბუნებრივია, რომ საბჭოთში დარჩენა აბსოლუტურად არავის არ პერსპექტივას არ წარმოადგენდა ჩემი მეუღლისთვის და უნდა გითხრათ, რომ მუშათა და გლეხთა ხელისუფლების მიმართ არ ვიყავ იმანდამაინც დიდი სიმპათიის განწყობილი. ხო, რამდენი წლის იყავ? 33 წელს. როდესაც კი მოვითხოვე, ესე იგი, წასვლა უცხოეთში, ჯერ მოვითხოვე უბრალოდ დროებით წასვლა, შვებულებით, ასე ვთქვათ, ერთი წლით. და იმ დროს საჭირო იყო რეკომენდაციები. და მე მუშაობდი ერთ ორგანიზმში, რასაც ქვიოდა დეკორატიული ხელოვნების კომბინატი, ვინაიდან ვიყავ მხატვართა კავშირის წევრი. და პირდაპირ ესე იგი მითხეს, რომ შეუძლებელი არის, რომ ამას პარტკომი ეძლეოდა, პარტიული ორგანიზაცია მითხეს, რომ მე პარტისტები არასდროს აღვდება. როდესაც ჩვენ შევიტანეთ თხოვნა ქორწინებაზე, უნებრივია მიიღეს პროს საბჭოთა კანონმდებლობით შერეული, რაც ქვია, მარიაჟ მიქსდ შერეული ქორწინება იყო ნებადართული, ეს არ იყო აკრძალული. მაგრამ მიუხედავად ამისა, ყოველგვარ წინამდებობებს აკეთებდნენ, რომ ჩაეშალათ ეს ქორწინება, ადმინისტრაციულ წინამდებობებს. მიიღეს ჩვენის დოკუმენტები და ჩემ მეუღლეს ვიზა უმთავრდებოდა და იძულებული იყო წასულიყო. და რა ხდება ამ შემთხვევაში? ისინი აძლევენ ინფორმაციას საკონსულოში და როდესაც კვლავ მოითხოვს წასვლას, არის ბეტო ამ დროს და არ უშვებენ. მეუღლე ცხოვრობდა საგანგებო სახლში, რასაც ქვიოდა გეტო, სადაც ცხოვრობდნენ უცხოელები და ბუნებრივია, რომ გაფსებული იყო კედლები მიკროფონებით. რას აკეთებდა? სამსუში მუშაობდა კულტურის სექციაში და მხოლოდ მიწერ-მოწერით საუბრობდით. მე ვწვავდით ამ ქახავდებს. ისე იცოდით, რომ მათ იქ უსმენენ? ანუ ეს ყველა საზოგადო ცნობილია. აი დაუშვათ მოესმინათ და აგ რა სიტყოდნენ? არავის არის, ნუ ესე რა უნდა, მე სახელმწიფო სარგებლობს არ ვიცნობდი და არავის არის ის ამ ქონდა გაძახვა რა ქვია ტერორისტული აქციების რა ვიცი. ნუ მაგრამ მაინც ესე გროდა ეს იყო სისტემის ყოველგვარი დეგენერაცია. ესე იგი დაიწყეს შემიდევრა იმ ხრივ, რომ ესე იგი არავის არ სამუშაოს არ მაძლებდნენ.
ფაქტურად ვიყავ ესე იგი განცერული, იმიტომ რომ ერთადერთი სახელმწიფო იყო იმ დროს, ვისაც ჰქონდა მონოპოლია აკვია მუშაობის. Да, ესე იგი, ისეც კი მიმიყვა ჩემი დესტაბილიზაცია მოინდომეს, რომ ნერვები ამეშალა. Да, ფაქტურად ესე სილა გავარტყი პარტორგანიზაციის მდივანს, მოსკოვის სამხატვრო კავშირის. Ну, წარმოიდგინეთ ეს როგორი ის იქნებოდა. Да, разговор. რომ მე ვარ ესე იგი არა ესე იგი რატომ შევეცე უცხოელი ქალი ჩვენთან რომ ბევრი ქალები არსებობენ შესანიშნავია და რატომ და ესე იგი მე ფაქტურად ჩემ საბჭოს და სამშობლოს უღალატიანით და არა ვარ სოციალურად ესე იგი დადებითი პიროვნება და მორალურად რასაკვირველია გახსნილი ეს იყო მთავარი არგუმენტი და პოლიტიკურად უვიცი. ეს იყო სამი არგუმენტი იმ დროისაცვის. ასე და თქვენ როგორ თქო თბილისში რო იყოფილიყო და არა მოსკოვში, უფრო ადვილი. შეიძლება უფრო არის ის ყოფილი. მართლა? ჩემი ეს არის რა ქვია ესეთი. მე მგონი და ერთი კვირის შემდეგ დარეკეს ოვირიდან, ოვირი ეს ისეთი ორგანიზმი იყო მაშინ, რომელიც იძლეოდა ვიზებს. დარეკეს და ჩემმა მეუღლემ უპასუხა და უცხესო ესე იგი თქვენს მეუღლეს აქვს ორი კვირის ვადაო რომ წავიდეს და მოვიდეს პასპორტის დასაღებად. რომ პასპორტის დასაღებად რომ მივედი, ბეჭედი იყო ჩემს პასპორტში, ვიეს на постоянное жительство. ეს ფაქტურად ეს იყო ჩემი განდევნა. რომ უკან ჩამოსვლის უფლება უკვე არ მქონდა. ესე იგი, პირველი ჩამოსვლა იყო ჩემ უცხოეთში. ბუნებრივია და ერთგვარი შოკი იყო. ფსიქოლოგიური და მეცაც ვიტყვი დეპრესია. იმიტომ რომ ეს სახლიდან ვერ გავდიოდი, ეს ყველაფერი არ შემეძლო, სულ მეძინებოდა. და ფაქტურად სამი თვის განმავლობაში ესე იგი არცაც არ გავსულა. ჩემ მეუღლე მეუბნებოდა ესე იგი შემთავაზეს და წასვლან მოგზაურობა, ასე ვთქვა, არ ქონდა რაღაც არის სურვილი. და მე ნენელა გამოვედიან. ისიც რა პირველი შოკი რა იყო და დღემდე ვერ შევეჩვია იმ არცს. აქ ჩვენ ცხოვრობთ შორე ახლოს დაახლოებით 8 თუ 10 წუთი სავალი არის ფეხით სახლამდე. და ყოველდღე როდესაც მოვდივარ და ვბრუნდები სახლში, უნდა გამოვიარო 4 თუ 5 ყვავილების მაღაზია. შეგამალ ისეთი შეიძლება დატოვა ჩვენ და თიგეთო ყვავილების სხვადასხვა ხომ ესე დეკორაცია და მე კითხვა დავსვით, მიყიდულობ ამ ყვავილებს. ესე იგი ყოველ 50 მეტროში თუ 100 მეტროში არის ყვავილების მაღაზია. და ესე რამე არ მინახე. კი. აი დღემდე იცით არ შემილია ჩაუვარო ესე რომ არ შევჩერდე. როდესაც შევხედე რომ ისეთი სხვადასხვაობა და სიმდიდრე და სიუხვე სხვადასხვა ნიფტების რა უნდა შექმნა. მაგრამ ისიც მე რა მიშველა დედაჩემმა მომცა თვითონ ჰქონდა ესე იგი დარჩენილი ბაბუა ჩემისგან 6 თუ 7 ვერცხლის კონსი. ესე იგი მთელი სიმდიდრე რაც გაგვაჩნდა ეს იყო 6 კონსი. ხოდა ამ 6-ის კონსის გამოტანა შევძელი დიპლომატიური ჩემოდნით, რასაც ქვია, ესე იგი პრაგმა დიპლომატიამ, როდესაც უკვე გაიგეს, რომ ჩვენ ქონდა მიზაბიღებული პირიქით შეფთავაზეს, ესე იგი სამსახურის გაგზავნება და იმათმა გამომიტანეს ეს 6 კონსი. ეს 6 კონსი მე გადავადნე. და პირველი იდეა იყო გამეკეთებია სამკაულები. то есть мазлевда ერთგვარ დამოუკიდებლობას, ესე იგი არ ვიქნებოდი დაკავშირებული არც არქიტექტორებთან, არ არის ორგანიზაციებთან. და ვიღაცამ მომცა იდეა, რომ არსებობსო პროფესიონალური სალონები, სადაც შეუძლია ყოველივე პიროვნებას, თუ აქვს რეკომენდაცია რასაკვირველია, იქირაო სტენდი და გამოფინოს თავისი საკუთარი ნამუშევრები. ჩემმა მეუღლის დამ იყო მსახიობი ქალი და იმან მოხსო უბრალოდ ფული ამის. ამას ჭირდებოდა გადახდა, მე არ შემეძლო.
ამის გადახდა და ვიქირავეთ ეს სტენდი. გამოფინეთ ჩემი პირველი ნივთები, იქნებოდა დაახლოებით 15 ნივთი. და წარმოვიდგინეთ, რომ დიდი ინტერესი გამოიწვია ამ ჩემმა ნივთებმა და უცებ გამოჩნდნენ მყიდველები. და ეს ძილი უკვე აღარ გინდოდა. თანამდებობა. აა, მე უკვე ეს გამოვედის ეს. გასოთ ეკძნობა როგორი იყო, ანუ დაგაფასეს აქ. რასაკვირეს დიდი სამუნება იყო ჩვენ. და სტიმული იყო. რასაკვირეს. აი, how interesting. საერთოდ თუ რა პრობლემები აქვთ ხოლმე აქ დარჩენლებს აი ესეთი სოვექსო საბჭოთა კომპლექსები, მაინც რა არის? ყველაზე მე და როდის თავისუფლდები ამისგან? აი რამდენი წელი უნდა იცხოვრო აქ, რომ ამისგან? აა, ნუ არ ქონია, არ ქონია, აი გეპიცები. არ ქონია. ეს შიშები, რაღაც ეს ხო აქვს მაინც? აა. ესე იგი, ენას შევისწავლე სტიქიურად. ვინაიდან აი მუშობდი ამ პატარა ოთახში. ეს არ გამაჩნდა იმ. უსაფეს პატარა ოთახი იყო და უსმენდი რადიოს. და რადიოს საშუალებით ესე იგი შევისწავლე. ესე იგი ინტერესი გაჩნდა დიდი გასნობის ამ დასავლეთის ცივილიზაციის და ბუნებრივია ბევრი რაღაცების ცოდნა იყო საჭირო. ხო და დავიწყე აქედან, კერძოდ მაშინ სწორედ გაიხსნა ჟორჟ პომპიდუს ცენტრი, ბობურის მუზეუმი და არის ბრწყინვალე ბიბლიოთეკა სხვადასხვაშორის. ესე იგი ამ ბიბლიოთეკის უპირატესობა რა შემგომარიობს, თქვენ თვითონ შეგიძლიათ აერთიშოთ ციგნები. ესე იგი საღამოობით დავდიოდი ამ ბობურის ბიბლიოთეკაში და კიდევ ერთი ბიბლიოთეკა არის პარიზის დეკორატიული ხელოვნების მუზეუმში, ძალიან კარგი ბიბლიოთეკა. და ამან ძალიან დადებითი როლი ითამაშა. ანუ სწავლობდით? Ну, фактически, да, расскажу. Исцелари, по-сакмали. Дрэнде встало. Когда ай эсо проблема, я тебе говорю, армии тут что бы сейчас пасал, а адамянс икидан чамусулес, хо акт эс проблема, ро фер цдеби аре, рато хтеба эс ту гификра. А ზოგიერთთან მქონდა ესეთი შეხვედრა. არა. ქართველებთან, კერძოდ რუსებთანაც ხოთაშორის. ესე კომპლექსები რა შეგონდათ, რომ არიან გააჩნდათ უპირატესობა. აი ეს რაღაცა საბჭოთა ის ინსტინქტები დარჩათ. იქ ხო ისე ზრდიდნენ ხალხს, რომ ესეთთან ყავთ ყველაზე უმაღლესი პიროვნებები, ყოველ მხრივ. და მიუხედავად იმისა, რომ ამ საბჭოთა სისტემის მოწინააღმდეგეები იყვნენ, ეს ჰქონდათ მაინც თავში დარჩენილი. და ვერ ეგებობდნენ იმ ას, რომ ვიღაცამ შეიძლება მეტი იცოდეს. ან სხვა რამე იცოდეს, რაც ამან არ იცოდა. ამან არ იცოდა. ეს ყველაფერი იციანი მათმა. დიდი პრობლემა. და ამიტომ ერთად ყოფნა ურჩევნიათ, ხო? ხო დაკურებული ხართ, რომ მაინც რაღაცა კლანური ეს არსებობს, ხო? რუსებშიც და ქართველებშიც. ასე. ვინაიდან ჯერ საინტერესო საერთო ინტერესებიც გააჩნიათ. და როდესაც მე უთხარი, რომ ეს საჭირო არის მეთქი ცოტა განათლების მიღება და გარკვევა და საერთო ჩამოყალიბება პიროვნების, ისე შემომხედეს და თქვენ რას მეუბნებით? ჩვენ არ გვესაჭიროა, მაგრამ და განწყობილები არიან აგრესიულად. ესე არ მინდა გავაზოგადოვა, ბუნებრივია, მაგრამ უმრავლესობა ესეა. ერთი სახელმოხვეჭილი ჩამოვიდა აქ ქართველი მხატვარი და ბუნებრივია მოინდომა, რომ უკვე მეორე დღეს ქონდა და გამოფენა საუკეთესო გალერეაში. მე უცხარი ესე არ ხდება მეთქი. და მე ჩემზე იძახდა იმასო გაუმართლაო, ბეჭდებს აკეთებს. ესე მე თუნდაც ვაკეთებ ბეჭდებს და მე გამიმართლა ამით. გუჯი ამაშუკელი წარმატებით მუშაობს გამოყენებითი ხელოვნების ისეთ სფეროში, როგორიცაა ავეჯის ჭურჭლის სამკაულის დიზაინი. ლითონის გამოყენება მართლაც სიმბოლურია. ლითონი ხო თავისთავში ისტორიას, ათასწლეულებს ატარებს. ეს ის შემთხვევაა, როცა ხელოვნების ნაწარმოებს მასალაც კი მარადიულობას ანიჭებს. ტექნიკის თვალსაზრისით ასეა. გამოყენებულია ტრადიციული იკონოგრაფია, ბიზანტიური ტრადიციები, ანიმალისტური მცენარეული მოტივები, როგორღაც უკავშირდება ბუნებრივად არქიტექტურას. ყოველი ეს მინიატურული ნივთი დიდებული ხდება, ზოგჯერ მონუმენტურიც კი.
დროთა კავშირი აღდგენილია. ხატო არის პოპს ბარიერს, წარსულსა და აწმოს შორის. შარტრის ტაძარში მოთავსებულ ექსპონატებს თავის ყველაზე მნიშვნელოვან გამარჯვებად მიიჩნევს გამოყენებითი ხელოვნების დარგში. პარალელურად გალერეასთან მუშაობა, სასულიერო საგნების გაკეთება და ერთდროულად კონდეს კი პრესტიჟული შეკვეთები, მაგალითად აკადემიკოსების ხმლები. ესე ტრადიციონალურად საფრანგეთის აკადემიის წევრებს გააჩნიათ საკუთარი ხმლები. და დაახლოებით 15 მაქვს უკვე გაკეთებული. გუჯი ამაშუკელი განიცდის იმას, რომ ნელ-ნელა ისევ იღვიძებს. ზოგიერთ ადამიანში საბჭოთა კავშირის ნოსტალგია. არადა თითქმის 40 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც ქვეყანა დატოვა. და მე ამიკურს ისე აი დღემდე მე ხშირად მესმის, რომ ხალხი ამბობს ის რომ დაგვიბრუნდეს რა კარგი იქნება. ისები რომ აკეთებენ მას მესმის, იმიტომ რომ იმპერია იყო მისთვის. და ქართველები რატო ეპოტინებენ, ისო პენსიები ქონდაო და კაი ცხოვრება ქონდაო. სხვათაშორის ანტიდასავლური პროპაგანდა და ემიგრაციის შიში საბჭოთა კავშირში ყველაზე მეტად სწორედ 70-იან წლებში იგრძნობოდა, როცა გუჯი ამაშუკელმა საბჭოთა კავშირი დატოვა. ეს ის პერიოდია, როცა საბჭოთა დისიდენტებს ფსიქიატრიულ კლინიკებში ამწყდებენ ან საბჭოთა ჯაშუშებზე ცვლიან, აძევებენ ქვეყნიდან. ეს ის დროა, როცა შესაძლებელი გახდა დასავლეთში წასულიყო საცხოვრებლად საბჭოთა ხელოვნების და საბჭოთა ხალხის ახალი კერპი ვლადიმერ ვისოცკი. ვისოცკის ემიგრაცია პლისეცკაის ემიგრაციაზე უფრო საშიში იქნებოდა, რადგან იგი განსაკუთრებით უყვარდა ხალხს. Я вообще свои выступления никогда не называю концертами. Это не концерты, потому что концерт надо было бы уходить, приходить, там, покабениться, опять выйти. И, ну, право же, я вас уверяю, я не для того, чтобы вы меня поощряли. Вам рассказываю просто свои мысли, которые мне пришли в голову в данный момент. Ну вот, предположим, я предпочитаю, чтобы мои выступления проходили в форме встречи. Ну не такой, как дома, когда там за столом после второй, третьей все же друг друга любят, никто никого не слушает. Вот, все поют, стараются в унисон, получается плохо. Вот, нет, не такую, но все-таки вот атмосферу, когда вы приходите в гости к хорошим людям, к друзьям, или когда к вам приходят люди, которых вы ждете.